გამარჯობა, მეგობრებო, დღეს აგიხსნით როგორ გახსნათ არასტაბილური რიფტი, სანამ დავიწყებდეთ გამოიწერე არხი, რომ არ გამოტოვოს სიახლეები. წავედით. აგიხსნით რა აღჭურვილობა და გაძლიერებები დაგჭირდებათ არასტაბილური რიფტის გასახსნელად. პირველ რიგში აუცილებლად უნდა ჩააგდოთ ჩანთაში ხუთივე ტყვიის ტიპი. იარაღს გირჩევ წაიღოთ RGL, ბილდი აუცილებლად კონვერჟენ კიტი და სლაგ ტყვიები. რაც შეეხება გაძლიერებებს, საჭიროა ესე. მართალია, არასტაბილურ რიფტში შესვლისას ავტომატურად გიაქტიურდებათ ეს გაძლიერებები, მაგრამ სვეტების ძიებაში აუცილებლად გჭირდებათ, რომ გეგდოთ ჩანთაში, რადგან შეიძლება რამოდენიმე დაისპავნოს წითელ თაიერს ამ ზონაში, მან ზომბები ძალიან ძლიერები არიან. ლუთაობისთვის დრო არ გაქვთ, რადგან სვეტები გაქვთ საძებნელი და უეჭველი გინდაც ქორჩე. სვეტები ჩდება რენდომად, მე მაგალითად ამ ადგილებში შემხვდა. პერკი რიფტში შესასვლელად თუ ფული არ გექნებათ, უეჭველი დედშოთი წაიყოლეთ. რაც შეეხება ფილდ აპგრეიდებს, უნდა ჰქონდეთ ესენი გადანაწილებული, მეტი ჰილინგაურა და დანარჩენი გადანაწილები. ჯამში უნდა იყოთ 6 მოთამაშე, მართალია, გასტარტვისთვის გჭირდებათ მხოლოდ 3 ადამიანი, მაგრამ თუ ერთდროულად გასტარტავთ, ერთად მოხვდებით და დაუჯოინდებით ერთმანეთს. 4 სკორჩერიანი ეძებს სვეტებს და ასრულებს, დანარჩენი 2 მისიებს აკეთებს ფულისთვის. თუ ტიმეითი საშუალება არ გაქვს, შემოგვიერთდით Discord სერვერზე, სადაც გაგიწევთ კამპანიას, ლინკი აღწერაში იქნება. აუცილებლად წაიღეთ 2 ან 3 ჯაგერნაუტი და კაზიმირები. კაზიმირების ამოწურვის შემდეგ აკრიფეთ კლეიმორები და მინები. შესაძლოა ვანდერვაფი გამოგადგეთ კიდეც ერთ გასოლაში 6 ზომს აჩერებს და კლავს. რიფტი შედგება 5 ფაზისგან. ყოველ შემდეგ ფაზაზე რთულდება. თუ რა უპირატესობები და პრიზები აქვს არასტაბილურ რიფტს, გაჩვენებთ ვიდეოს ბოლოში. ზუსტად ასე გამოიყურება დასპავნილი სვეტი სიმაღლიდან, შენელებულ კადრშიც გაჩვენებთ. ბოლოს კი უყურეთ ვიდეოს არასტაბილური რიფტის მთლიანად გასვლას. Take out these sniper a-holes before they get any ideas. You got everything given to you.
Anyone there? Yeah, I'm here. There we go. Fucking just try and sort out the bully. Yeah, no worries.
Claymore. I've got your back. That was some real bad rewards. Yeah, it usually is. It's going to be lit up for the next four waves. Since you got deployed! Sentry gun deployed! But hey, at least through my summer at the end of every warfare, right?
watching your six. It's going sentry. Thank you.
Thank you.
არასტაბილური რიფტის ბოლომდე გასვლა გაძლევთ კამუფლაჟს და ასევე ყველა სქემატიკზე დარჩენილ დროს აშორებს ავტომატურად.